ბოლნისი-ღვინის დღეებს, ბოლნისის მუნიციპალიტეტმა უმასპინძლა. ბოლნური ღვინო მშვიდე წელია ქართული ტრადიციული წესით, ქვევრში დაყენებით მზადდება და წარმატებით უწევს კონკურენციას საქართველოს სხვა კუთხის ღვინოებს. ამის დამსახურება ასევე კომპანია RMG-ს მხარდაჭერა, რომელიც მეღვინეების გაერთიანება ღვინო ბოლნისის წევრებს მცირე ბიზნესის განვითარებაში ეხმარება, როგორც ჩაიარა შემოდგომის ბარაკით დახუნზრულმა ფესტივალმა. სიუჟეტში ვიხილავთ. ასეთია ქართული შემოდგომა ღვინისა და ხილის სურნელით. ოქროსფერ დღეებს მთელი წლის შრომის შედეგი მოაქვს, რომლის სიხარულსაც ყველა იზიარებს. საქართველო ღვინის დღეებს მასპინძლობს. 8000-წლიან უწყვეტ ტრადიციას უერთდება ბოლნისიც. მშვიდე წელია ადგილობრივმა მეღვინეებმა უძველესი ქართული ტრადიცია. ღვინის ქვევრებში დაყენების კულტურა აღადგინეს და ბოლნური ღვინის სახელი უკვე საქართველოს ფარგლებს გასცდა. ფესტივალზე სტუმრებმა მცირე მარნების მიერ წარმოდგენილი ადგილობრივი ყურძნის ჯიშებისგან დამზადებული ღვინო დააგემოვნეს. მე მახარებს ის ფაქტი, რომ ეს არის ძველი გერმანული პარკი და აქ ეწყობოდა ზუსტად გერმანული საღამოები შაბათკვირას. მიხარია, რომ არის ასეთი მასშტაბური ღონისძიება, იმედია დაინერგება და კიდევ ბევრი ჩატარდება ასეთი ღონისძიებები. მე ვარ ბოლნისელი. საქართველოში ღვინო ნორმალურია და კარგი. ცუდი ღვინო არ არსებობს. უნდა ჩატარდეს ხოლმე ხანდაა. ყოველთვისაც. რომ ხალხი მიეჩვიოს ამას, მინდა რომ რაიონისთვის, მომავალთაობისთვის ყველაფერი გაკეთდეს კარგად. წარმოდგენილი მაქვს ჩემი ნამუშევრები სპეციალურად შექმნილი ღვინის ფესტივალისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ფესტივალი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს, გვაქვს ცოცხალი ურთიერთობა ადამიანებთან და მიხარია, რომ მსგავს ფესტივალში მეც მიწევს მონაწილეობა. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვარ ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეში ბოლნისში. მოხარული ვარ ნამდვილად, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტი დღეს ესეთ მნიშვნელოვან ფესტივალს მასპინძლობს. ბოლნური ღვინო ქართული ღვინის რუკაზე თანდათანობით თავის გამორჩეულ ადგილს იკავებს. დღევანდელ გამართულ ფესტივალზე ჩვენს ბოლნისელი მეღვინეებს ეძლევათ შესაძლებლობა, რომ თავიანთი პროდუქცია არამარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ საერთაშორისო მასშტაბითაც გაზარდონ ცნობადობა. ბათეს მარანი 4 წელია ღვინოს ტრადიციული წესით ამზადებს. ის მეღვინეთა გაერთიანება ღვინო ბოლნისის წევრია, რომელსაც შექმნის დღიდან კომპანია RMG უჭერს მხარს. 2018 წელს ბოლნისში ხელი მოეწერა სამხრივი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ბოლნისის მუნიციპალიტეტს, კომპანია RMG-სა და ღვინო ბოლნის შორის, რომლის მიზანიც ადგილობრივი ღვინოების განვითარება. დღეს მეღვინეთა გაერთიანებაში 30-მდე მცირე ტიპის საოჯახო მარანია. მათი მხარდაჭერა RMG-ს კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის პრიორიტეტული მიმართულება. ბათის მარანის წარმომადგენელი გახლავართ. 2018 წელს დაასდა პირველად ამ წელს შემოისხა ღვინო. გაერთიანების წევრი ვართ ღვინო ბოლნისის, რა თქმა უნდა, და დიდი წარმატება მოგვიტანა უფრო მეტად, რაც ამ გაერთიანებაში შევედით, რადგან კომპანია RMG ღვინის ლაბორატორიულ კვლევებში გვეხმარება, ჭურჭლებში, ჭურჭელს ჩუქნის უსასყიდლოდ. ჩემს ოჯახს და ჩემს მარანს საკმაოდ დიდი ისტორია აქვს. მოგეხსენებათ, ის ძველი გერმანული მარანია და მასში ღვინო საკმაოდ დიდი ხანია იწურება. ჩემი ვენახი არის 80 წლის. მე და ჩემმა ოჯახმა საქმიანობა დავიწყეთ 2017 წლიდან. მას შემდეგ გავერთიანდით ღვინო ბოლნისში, გაერთიანებაში, რის მეშვეობითაც ხშირად ვხედავთ მონაწილეობას საერთო სპონსორის თანადახმარებით მრავალ ბენეფიცსა თუ ფესტივალებზე. RMG-ს ყოველწლიური დაფინანსების ფარგლებში ადგილობრივ მეღვინეებს აქვთ შესაძლებლობა მუდმივად აკონტროლონ ღვინის ხარისხი, აწარმოონ ლაბორატორიული კვლევები, აიმაღლონ კვალიფიკაცია, მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა კონკურსებსა და გამოფენებზე, როგორც შიდა, ისე საექსპორტო ბაზრებზე. აი მაგალითისთვის 13 ოქტომბერს გამართულ კონკურსში წარმოდგენილი ღვინოებიდან 3-მა ბოლნისურმა მარანმა მოიპოვა ვერცხლისა და ბრინჯაოს ჯილდოები, რაც ძალიან სასიხარულო ამბავია. და რა თქმა უნდა, კომპანია მომავალშიც გააგრძელებს ბოლნისური ღვინოების ხარდაჭერას, რაც ფიქრობ დადებითად აისახება საბოლოო შედეგზე.
ტრადიციების ერთგულება და ახალი შესაძლებლობები მეღვინეობის განვითარებას უწყობს ხელს. ბოლნისელი მეღვინეების მხარდაჭერას კომპანია RMG მომავალშიც გეგმავს. დღევანდელი ფესტივალი კი კვლავ ამტკიცებს, რომ საქართველოს ღვინის რუკაზე ბოლნისმა საკუთარი ადგილი დაიკავა.